Თბილისი 1981 წლის 21 მარტი. რუსთაველის გამზირზე მთავრობის სახლთან გამართა წინა სარეფერენდუმო მიტინგი. მიტინგზე სიტყვით გამოვიდა საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ბატონის ვიერ გამსახურდია. ძირფასო მეგობრებო, დღევანდელი მიტინგი გახლავთ, როგორც გამოვაცხადეთ, წინა საარჩევნო და წინა სარეფერენდუმო მიტინგი. ამავე დროს ამ მიტინგზე უნდა ვისაუბროთ უაღრესად აქტუალურ პრობლემაზე, რომელიც დგას დღეს და რომელთან დაკავშირებითაც დღეს მოსკოვში მიმდინარეობს რუსეთის ფედერაციის დეპუტატთა ყრილობა და იმართება მიტინგი. უნდა ითქვას, რომ გადამწყვეტი ჟამია, მეგობრებო. წდება იმპერიის ბედი და ეს ნიშნავს იმას, რომ წდება საქართველოს ბედიც, მეგობრებო. შეეხორა საქართველოში შექმნილ პოლიტიკურ ვითარებას, ბატონმა ზვიად გამსახურდია აღნიშნა. მეგობრებო, კიდევ ერთხელ ისუბებ მაღალ მოქალაქეობრივ დარაზმულობას ამ მომავალ რეფერენდუმში და არჩევნებში. დღევანდელი ჩვენი მიტინგი, მეგობრებო, ამავე დროს უნდა იყოს მხარდაჭერა რუსეთის დემოკრატიისა, მოსკოვის დემოკრატიული ძალებისა, რომლებიც იწყებენ გადამწყვეტ ბრძოლას იმპერიის წინააღმდეგ. 1991 წლის 31 მარტი. რესპუბლიკის მოსახლეობა დილიდანვე საარჩევნო უბნებისაკენ მიეშურება. სარეფერენდუმოდ გამოტანილია შეკითხვა: თანახმა ხარ თუ არა აღდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე? Да, я была первая. Сама сейчас денег русь. Ну, конечно, безусловно, только для освобождения Руси. Это была свободная, и больше ничего. Я живу здесь очень давно, и я это как будто моя родина вторая. И не как будто, а и так и есть, родина вторая. Потом родина моего мужа, который я любила и уважала, и не сомневаюсь в этом, что это моя... Значит, будете бороться, да, за освобождение? Ну как, где живет человек, так не должен бороться со своей... Как же, я уже живу здесь из 42-го года. Немало времени, правда? Но... Я думаю, что очень, очень спокойно, конечно, да. Хорошо. Я... Это рано, сейчас, может быть, потом... Да. Я не знаю, что... какое положение есть Абхазия, Южная Осетия, но, может быть, там будет, я не знаю, но... Не положительно тоже. Но... Думаем, что... Я думаю, что все хорошо, и большинство населения... Знели Арда и Танхмов, Сакартолошим, Цховреби, Испанелеби, Сазерс. В республике Схвела регионши Сарчевна Убнеби, Тели Датуштвит Муша Убнеби. სოხუმი რეფერენდუმს წვიმიანი ამინდი დაემთხვა, მაგრამ ამან ვერ შეაფერხა მომრჩევლები. აფხაზეთში სარეფერენდუმოდ გამოტანილი საკითხის დადებითად გადაწყვეტას მხარი დაუჭირა კენჭისხრის მონაწილეთა 97 მთელმა 73 მიასადმა პროცენტმა, რაც ამომრჩეველთა საერთო რიცხვის 49 მთელ 84 მიასად პროცენტს შეადგენს.